ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე გეოპოლიტიკაზე და საუბარი იწყება საერთაშორისო ურთიერთობებით, საუბარი იწყება სამხედრო ძალით, ეკონომიკით და ხშირად ეს რელიგიის ელემენტი ქრება სრულიად ანალიზიდან. მოსკოვის საპატრიარქო უკანონოდ შეიჭრა აფრიკის ტერიტორიაზე ალექსანდრიის საპატრიარქოს იურისდიქციაში, იქ გააგზავნა მღვდელმთავარი, რომელიც მანამდე ცხინვალში ეჯდა. ორ დიდ ისტორიულად გეოპოლიტიკურ ძალას შორის, ქრისტიანობასა და ისლამს შორის. დღესაც ნარჩუნდება თუ არა პოლიტიკური კონფლიქტები? იგივე უნდა აღინიშნოს, რომ ირანი საკმაოდ დიდ რესურსს ახარჯებს მსგავსი რელიგიური შეხვედრებისთვის ისლამის აღმსარებელ სასულიერო, როგორც შიიტურ, ისე სუნიტურ წარმომადგენლებს შორის. რამ განაპირობა კათოლიკური და მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის დაპირისპირება? ჩვენ როგორც ვნახეთ, პაპმა წარმოსთქვა ფილიოკვეს გარეშე წამს. ეს იყო სწორედ ძალიან დიდი ისტორიული მოვლენა.